ევროპის სახალხო პარტიის აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტის სამუშაოს ხდომა ბათუმში. შეხვედრა ევროპის სახალხო პარტიის პრეზიდენტმა ვილფრიდ მარტენსმა გახსნა, რომლის ინიციატივით სამიტი საქართველოში იმართება. მარტენსმა საქართველოს ევროპულ მისწრაფებებზე ისაუბრა და ხაზგასმით აღნიშნა, რომ მიესალმება ქვეყნის საერთო ევროპულ ფასეულობებს. ხდომაზე უკვე გაკეთდა პირველი განცხადებებიც. გამოსვლელებმა ყურადღება აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამის მნიშვნელობაზე გაამახვილეს. ის რაც ჩვენ დღეს გადავწყვეტთ ბათუმში, ამას თითოეული ქართველისთვის, თითოეული საქართველოს მოსახლე მოქალაქისთვის ექნება ძალიან დიდი მნიშვნელობა უკვე უახლოეს თვეების და წლების განმავლობაში. პირველი ეს არის ის, რომ ჩვენ უკვე მოემზადოთ იმისათვის, რომ მომავალ წელს ლიტვა არის ევროკავშირის თავმჯდომარე და მომავალ წელს შემოდგომაზე, ამ სამიზე რომ ეს გამართება მომავალ წელს შემოდგომაზე, დღეს ევროგაერთიანების ამ პარტიების ამ გაერთიანების ხელმძღვანელობა დაუჭირა მხარი, რომ ნათლად გამოხატოს ევროკავშირმა მზადყოფნა საქართველოს და სხვა ქვეყნების, ვინც მზად იქნებიან, თუ როცა მზად იქნებიან ევროკავშირის წევრობისთვის. დღეს იქნა აქ მიღებული ისეთი დეკლარაცია, რომელმაც საფუძველი ჩაუყარა პროცესს, რაც დაგვირგვინდება ვილნიუსში, იმით რომ საქართველოს და სხვა აღმოსავლეთ ევროპის სახელმწიფოებთან მიმართებაში ევროკავშირი გამოაცხადებს საქართველოს ევროპული კავშირის წევრობის პერსპექტივას.